წელს ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად ტყიბულის მუნიციპალიტეტს 9 გრანტირებული ყავს. საქართველოს აკრედიტირებულ უმაღლეს დაწესებულებებში ჩვენი მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებიდან სახელმწიფო დაფინანსებით სულ 34 სტუდენტი ჩაირიცხა. აქედან 15-მა 50%-იანი, ხოლო 10-მა 60%-იანი დაფინანსება მიიღო. 9 სტუდენტმა 100%-იანი სახელმწიფო სასწავლო გრანტი მოიპოვა, რომელთა ნაწილმაც ჩვენ დაფინანსებით გამოწეული სიხარული და მომავალი გეგმები გაგვიზიარა. მათ შორის ისეთებიც იყვნენ, ვინც სკოლა სხვა ქალაქში დაამთავრა, თუმცა მათ განათლება საფუძველი ჩვენს რაიონში ჩაეყარა. ჩაობარე იურიდიულ ფაკულტეტზე მიხეილ ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში. რაც შეეხება გამოცდების შედეგებს, მე არ ველოდი ასეთ კარგ შედეგებს, ჩემი ოჯახი უფრო ელოდა. შესაბამისად რეაქცია ჩემი უფრო განსხვავებული იყო, რადგან არ ველოდი. და ჩემი ოჯახი ძალიან ჩვეულებრივად შეხვდა ამ ფაქტს. ჩემთვის პირადად არაფერშეც უბრალოდ უფრო თავდაჯერებული გავხდი. საერთოდ ისეთი ვარ, ცოტა შემოჭრილა კომპლექსიანი ვარ და უბრალოდ საკუთარი თავის ვირწმუნე უფრო, რომ რაღაცა ვიცი ესე იგი. და რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, სამომავლო გეგმა ვაპირებ, ჩემი საოცნობ პროფესია იურისტი ვარ ყოფილა. ფსიქოლოგია მიტაცებს და მინდა, რომ ფსიქოლოგიის განხრით გავაგრძელო სწავლა მეორე კურსიდან მაინც. ჯერჯერობით ეს არის ის, რაზეც ფიქრობ ამჟამად. თუ მინდა, რომ ორი პროფესია მქონეს, იურიდიული და პლუს ფსიქოლოგია. ჩავობარე შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში, საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. თავიდან გრანტს არ ველოდი 100%-იანს. ანუ რომ მივიღე მე თავის თავად გამიხარდა, მომდენო გეგმები რავი, ჯერ სწავლას ვაპირებ, თუ გამიმართეს მე ნახოთ. მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ნანამასწავლებელს, ნანა ჭანტურიას, რომელიც ამზადებს ბავშვებს, ორი თვე ამზადებდა მე პირადად და მართლა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. წერტინძიმის დასვა არ ვიცოდი, არ სერიოზად არ ვიცოდი წერტინძიმის დასმა, რასაც დანარჩენზე აღარა საუბარი. გამოცდები ალბათ იყო საშუალო სირთულის და არ ველოდი ნახოთ ასეთ შედეგს, რომ 100%-იანი გრანტი მოხდებოდა, მაგრამ რაღაც სამხრივ გამიმართლა. მადლობა მინდა გადავუხადო ჩემი სკოლის პედაგოგებს, აგრეთვე ჩემი სკოლის დირექტორს გიორგი ავალიანს და რეპეტიტორს ნიო ბარათაშვილს, რომელმაც მათემატიკაში მომწოდა და მართლა არ ველოდი მათემატიკაში ასეთ შედეგს, თუ გამწევდა ბოლომდე. და მოხდე წერეთლის უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე. მინდა რომ გამოვადგეს საქართველოს სირედით ფანცო. დაამთავრე ქუთაისის შიპსი ნომერ 1-ი, ანუ იგივე გოქაძის სკოლა, თუმცა მიუხედავად ამისა, სკოლის დამთავრებისა წვლილი სხვა დანარჩენ ორ სკოლასაც აქვს. გულისხმობ, მე 10-ე კლასი ჩავსწავლობდი ტყიბულის ნომერ 6-ის საჯარო სკოლაში. და ერთი წელი მე 16 კლასი ვისწავლე ამერიკაში. ანუ ესე იგი ჩავაბარე ეროვნული გამოცდები წარმატებულად, საკმაოდ წარმატებულად, 100%-იანი დაფინანსება. საკმაოდ რთული იყო ეროვნული გამოცდები, მაგრამ ყველა მოსავლის მიზანი იყო, მთავარი მიზანი, რომ ჩაებარებია წარმატებით და მიიღო უმაღლესი ქულები. და მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, არის უნივერსიტეტში ჩაბარება და შემდეგი უმაღლეს განათლების მიღება, მაგრამ 100%-იანი ეს დაფინანსება და მაინც დიდი შეღავათია. ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, მედიცინის ფაკულტეტზე. ჩაბარების შემდეგ, უმაღლეს განათლების მიღების შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩემი მიზანი არის, რომ წარმატებული ექიმი გამოვიდე და ჩემი წული შევიტანო საზოგადოების, თანამედროვე ქართული საზოგადოების ჩამოყალიბებაში. ტყიბულის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის მონაცემებით მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების კურსდამთავრებულებმა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე წინა წლებთან შედარებით ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს და ამ კუთხით ტყიბული ერთ-ერთი მოწინავე იქნება. ჩემი ხელმძღვანელების დროს ეს არის ყველაზე დიდი რაოდენობა, რაც ჩვენმა ბავშვებმა მიიღეს გრანტი და მე მინდა სულას მიულოცო ეს კარგი შედეგი, ნამდვილად კარგი შედეგი არის, ძალიან კარგი შეღავაც გაუგეთებენ თავიშობლებს, აგრეთვე ამ ბავშვებმა თავის ასახელეს, შოლებიც ასახელეს, სკოლები ასახელეს, სადაც დაამთავრეს და აგრეთვე თვითონ რესურსენტში ძალიან კარგი შედეგი დადეს. განაცლება რომ პრიორიტეტია ეს ფაქტია და მას რომ ჩვენთან დიდი ყურადღება ექცევა, ამაზე ისიც მეტყველებს რომ წელს ტყიბულს 19 მედალოსანი ყავს. აქედან 9 სწავლა ოქროს მედალზე, ხოლო 10-მა ვერცხლის მედალზე დაამთავრა. იმ მოსწავლეებს კი, ვინც საბაზო საფეხური 10-ებზე დაასრულა, პერსონალური კომპიუტერი გადაეცემ, ასეთი კი სულ 23-ია.